ყველაფერს რუსულ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ის გზა რაც აქამდე ჩვენმა ქვეყანამ გამოიარა მივაღწევთ რაც ჩვენი ასე ვთქვათ საწადელია ქართველი ხალხის და ჩემი მიზანიც აქ არის რომ ჩემი წვლილი შევიტანო იმაში რასაც ევროპული მომავალი ქვია ქართველი ხალხის აქ დღეს იმიტომ რომ უბრალოდ არ არსებობს სხვა ადგილი სადაც დღეს უნდა იყოს ქართველი ადამიანი ვისაც ოდნავ მაინც ადარდებს საქართველოს ბედი ის რომ საქართველო არ ჩაბარდეს მართლა რუსეთს და რუსულ ხელისუფლებას ვისაც ოდნავ მაინც უნდა რომ იყოს თავისუფალი ყველა უნდა იყოს აქ ჩემი აზრით მეც ვიცავ ჩემს ხმას ჩემს ქვეყანას ჩემზე დიდი პატრიოტი აი რა ცოტა ვიცი მართლა ნუ აქ ვინც არის და ვისაც ადარდებს მართლა ქვეყნის ბედი და გამოდის ამ წუმაში მაგად გარდა არ ვიცი ფას რა გქარ მე მაინც იმედი მაქვს რომ რამე შეიძლება მგონია რომ ერთობით და ბოლომდე ბრძოლით მაინც შეიძლება ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ დღეს ძალიან ბევრი არის დაბნეული ძალიან ბევრია უიმედოთ მგონია რომ არაფერი არ შეიძლება არ არის ეგრე წეღან თქვა ძალიან საყვარლად ერთმა ადამიანმა წვიმის წვეთები წყლის წვეთები უნდა ვიღეთო იმიტომ რომ თქვას ეცემა ნელ-ნელ ეცემა და წეხავსო აი ეგენი უნდა ვიყოთ ჩვენ ბოლო წვეთამ და თუ გვინდა რომ ვიცხოვროთ ამ ქვეყანაში ბოლო ძალიან წვეთამ და უნდა ვიცხოვროთ ყველა კორუმპირებული მოსამართლეები პროპაგანდისტული მედიის საშუალებები და სხვა მართლმსაწინააღმდეგო საგნები კთხოვთ გაითვალისწინოთ რომ ძალა ხალხში საერთო სახალხო და საერთაშორისო ლეგიტიმაცია რადგან მისი ფორმირების მცდელობა ხდება მიტაცებული არჩევნების შედეგად რომელიც რეალურად იყო რუსული სპეცოპერაცია ქართველი ხალხის წინააღმდეგ პარლამენტარებს იყო რუსული სპეცოპერაცია ჩვენი ევროპული მომავლის წინააღმდეგ სარჩელი შეტანილი ამიტომ ერთადერთი გამოსავალი დღევანდელი პარლამენტი შემდეგ არის ის რომ ჩვენ ვიყოთ მტკიცე რესურსი და თუ არა ჩვენ ვიყოთ ხლეთ ძალიან დიდი პრობლემა ჩვენ ვიყოთ ერთიანი როცა კანონის დარღვევის გარეშე არ შევიღებთ ჩვენ არ დავიღალოთ ჩვენ არ შევეგუოთ ჩვენ არ შევეგუოთ